მოვაგოდე ხშირი. მადლობა. რამდენის ხარ? 18-ის? ხო. ერთი წუთი, ანუ კომენტარები გამერბის და ვაფშე ვერაფერს ვერ ვესწრებ. ეს დავიფოლოვეთ, ძალიან გთხოვთ. ეს არის აი უსაყვარლესი ადამიანი. ისე თბილისში ვცხოვრობ, კი, მეც ლაგოდეხში ვარ სტუმრად, კარგია. მე მესამე დღეა უკვე რაც აქ ვარ და ოთხ დღეში წავალ. მე წნორში. კარგია, ადრე წნორშიც ვიყავი ხოლმე, ჩემი ბიძაშვილი ცხოვრობდა იქ. ეხლა გავიბადე. დილამშვიდობის ხალხი. გუშინ კონცერტზე ვიყავი, კი. ლაგოდეხში ცხოვრობ, არა, სტუმრად ჩამოვდივარ, ბორჯომში ხარ ნამყოფი. კი. შენი მეორე გვერდია? ეს არ არის ჩემი მეორე გვერდი, ეს არის ჩემი ფან-პეიჯი. გუშინ შექმნეს. და აქ ვიჯექი ზუსტად ამ ადგილზე და ანუ რომ მონვიდა notification, მექი რა ხდება, ანუ თავიდან ვერ მოვწვე და მერე ძალიან ვესიამოვნა. ძალიან გამიხარდა. გამოდი ყავა დავლიოთ, სად ხარ? ჩემი კონცერტი იყო ძალიან კარგი. ლაგოდეხში ხარ კი? სალამი თბილისში რა უბანში ცხოვრობ? ნახალოვკაში. გუშინ კონცერტი იყო წნორში, ბორჯომში ხარ, ნამყოფი ვარ, ლაგოდეხი. პიჟამავით ჯდომა ასწორებს? კი, რავი, ტრაკი მიჩანს, ძუძუ მიჩანს თუ რა მიჩანს? პიჟამავებით რო ვზივარ. ძალიან მითხარ, მადლობა. ხო და თუ გაწუხებს, ან თვალები დახოჭე, ან გადი. არავინ არ გაძალებს აქ ჯდომას. გამოხვალ? არა, რა თქმა უნდა. საქმეები მაქვს. მოიცა კაც თბილისელი ხარ ლაგოდეხელი? თბილისელი, ლაგოდეხელი თბილისელი. ლაგოდეხელიც ვარ და თბილისელი. ბორჯომში ხარ აუ, აი 10000 ჯერ მკითხა უკვე შევწუხდი. ვარ ნამყოფი კი. აი ესეთი სირიკოები რატო იჩითებიან ვაფშე ამ ლაივში, ვინმე მეტყვის? ლაგოდეხის შაურმა უნდა გაჭამო. საკმარისად ვჭამე ლაგოდეხის შაურმა, აღარ მინდა, მადლობა. დღესაც შევჭამ ალბათ კონცერტზე. თუ ექნებათ. ავპინავდი შენს კომენტარს, პროსტა არ მიჩნდება. რა საყვარელი ხარ? სალამი. კარგი გოგო ხარ, მადლობა. რომელზე არის? 7 საათზე. ჩემი მოდერები სად არიან? ფეთქებადი იქნები საკმაოდ, გამარჯობა. მიფიქრე რამე სასჯელი ბლოკის გარდა არ ვაპირებ. სილამაზე თავში არ გაქვს ავარდნილი და რატომ უნდა მქონდეს? მადლობა საჩუქრებისთვის. მოდერებო, მე დავერიო ამ სირებს რომ დიდი სიამოვნებით. Для начала тебе нужно включить панель с читами в разделе NPC выбери маму. დიდი სიამოვნებით. კაი გამოვალ მაშინა არ გინდა არსად მაგამოხვიდე. საიდან ხარ? Время, как только ты увидишь, что мама огородит монетки. ანუ თვითონ ლაგოდეხიდან ვარ, მადლობა. ლაგოდეხიდან ვარ. არ ყავთ,. სავარაუდოდ არ ყავთ, ან ყავთ და ვერ ფიქრობენ მაგას, იმიტომ რომ ტვინი აქვთ გამომშრალი. რომელ ქუჩაზე ხარ?.